ჰიბრიდული ომი საქართველოს წინაღმდეგ, არახალია. რუსეთი ამას დიდი ხანია ჩვენს წინაღმდეგ იყენებს და სამცხეროთ საქართველოსში არის ძალები, რომლებიც ამoms ხარს უბავენ საქართველოს წინაღმდეგ რუსეთის სასარგებლოდ. Ну, ასეთი ძალა არის, ეხლა ალტინფო, რომელიც გადაკეთდა ეხლა პარტიად, კონსერვატიული პარტია. ну адრე იყო სირმაინაშვილი და თარხან მოურავი მანამდე თუ ბათメレ კიდევ ლევან ვასაძე მოკლედ ყოველთვის არის ხომ რიქში ადამიანები რომლებიც ამ მომში მონაწილეობენ რუსეთის ხარეს აა ეს нараტივი რომელიც არის لوبიანკური нараტივი რომ საქართველოს ხსნა რუსეთის ხელშია და არსებობს ალტერნატივა არის რუსეთი და მარტო თურქეთი убрало там и да ам سیسулველეს а раз детаლურად ჩავყე, ვისაც სურვილი აქვს, შეולה ეკრანზე წაეკითხოს ეს ყველაფერი და საინტერესოა უბრალოდ რო ეს ალტერნატივა არის რუსეთი და თურქეთი და რაც რაც თავარია მართმადიდებული რუსეთი და რუსეთი როგორი მართმადიდებულია карга чанс русский президент из Ганцхада Бидан. Россия является прямой наследницей не только СССР, но и Золотой Орды. А ислам является государственной религией. Я хочу взгляд был наход путанис с Камутхмеби. Да, практику лад. Час ро, мукрет, русульманеби, окрос урдоши, гвепатижебиян. აა და გვემქრებიან სხვადასხვანაირად, მათ შორის აა რომ ესე თქვათ, აბჯრად დავკარგავთ ჯავახეთს. აა ну, გასაგებია ეს რუსული нараტივია. ახალი ნამდვილად არ არის. აი, ხსაუბარია იმაზე, რომ ესე იგი რუსეთი თვითონ დაინტერესებულია საქართველოს სახელმწიფოებრიობით ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც ეს აინტერესებს, აი ურცხვი ტყვილი ამას ქვია, იმიტომ რომ სწორედ რუსათი არის საქართველოს სახელმწიფოს გაქრობის ციფრული ნოსული მტერი და საქართველოს სახელმწიფოებრიობის დაუძებელი მტერი, ოკუპანტი ქვეყანა, რომელიც ა acelებს აგრესიას საქართველოს მიმართ, რათა ბოლომდე განადგუროს საქართველოს სახელმწიფო აა შესაბამისად ეს ყველაფერი ახალი არ არის. ლუგანკური ნარატივი არის საქართველოს წინააღმდეგ რუსეთის მიერ წარმოებული ჰიბრიდული ომის პირდაპირი გამოვლინებამ, რაშიც მონაწილეობენ, როგორ თქვით, ქართული რუსულმანები. და ეს ქართული რუსულმანები ამჟამად ალტინფოდან და ახლა უკვე კონსერვატიული პარტიიდან רוბნის დააფუძნეს მოსკოვის მითითებით. მათ შორის გავრცელებული აზრი არის რუსული ფეზვის პროპაგანდადა გამიზნულია საქართველოს მოსახლეობის დემორალიზაციისაკენ დემორალიზაციისთვის, გამოუვალი მდგომარეობის წარმოჩენისათვის, რაც არის კნარი სიცრუე. საქართველოს სუვერენული მომავალი უკავშირდება ახალი ისრაელის დოქტრინას რომელიც საქართველოსგან ისრაელის დუბლიკატი ქვეყნის აღენებას გულისხმობს და ახალი ისრაელი არც რუსული და არც თურქული ალტერნატივა არ წარმოადგენს არანაირ ინტერესს და მით უმეტეს არანაირ გარდაუვალობას. საქართველო ახალი ისრაელი ეს არის ისრაელის დუბლიკატი ქვეყანა რომელიც მტრულ გარემოში ეფექტურად იცავს თავის თავს ავითარებს თავის ეკონომიკას, ტექნოლოგიური განვითარების გზად ძგას და ამ განვითარების დონეით არის ტექნოლოგიოდ დაწინაურებული მსოფლიოს ლიდერი ქვეყნების ერთობის წევრი. აი ეს არის ჩვენი გზა. აი ეს არის პერსპექტივა და ეს პერსპექტივა აგიჟებს საქართველოს ოmtrებს, საქართველოს აი ქართულ ყლაპიებს და ამის გამო ირჟება და იჭაჭება ალტინფო და لوبიანკის რუპორი საქართველოსში. საქართველოს როგორც რეგიონში ესე გლობალური თვალსაზრისით ძლიერი ლიდერის როლს თამაშობს. ეს არის საფრედო ბანკის რეგიონალური დირექტორის საფრედო კავკასიაში, ესე კი სებასტიან მოლინოესი განცხადება. და ამ სიტუებაში უკან რეალობა იმალება და აი რაში მდგომარეობს ეს რეალობა, რაში გამოიხატება, რომ საქართველოს ოფლიოს მართული ტრილატერალური ძალის a trilateraluri sarphrivi kavshiris amerikis shtatebushtatebis isralis da inglisis partniori tri, anti trilateraltan mimarthebashi es aris anti trilateralia es ari ruseti chineti da irani da am dapiris pilebashi sakartvelo a, a aris trilateraluri sarphrivi kavshiris amerikis shtatebushtatebis isralis da inglisis phares sakartvelos აშე შესაძლოა სულაც არ აინტერესებდეს ეს გლობალური პოლიტიკური თამაშები, მაგრამ აა რაღაცნაირად ესე თქვათ, იძულებულია საქართველო ამაში მონაწილეობა მიიღოს, რადგან რუსეთის არხით ყავს დაუძინებელი მტერი. ამ თვალსაზრისით საქართველო წააგავს ისრაელს, რომელსაც ირანი ემტერება, საქართველოს რუსეთი ემტერება. ა ბესარი კორელადსან გავს ამ თვალსაზრისით 1 მაისს და საქართველოს ახალი ისრაელი ეს არის გეო استრატეგიული დოქტრინა რომელიც წარმოადგენს საქართველოს მსურე ინტერესთა დაცვისა და ეროვნული სახელმწიფოებრივი ინტერესების განხორციელების ეფექტურ საშუალებას. როდესაც ქართველი რუსულმანები ალტინფოდან ირწუნებიან რომ საქართველოს აქვს არჩეული მხოლოდ რუსეთსა და თურქეთ შორის ეს არის თანაარსი ცრუე. აი, ტყულიც ესეთი უნდა და შესაბამისად რუსული ფეზბეშტიკური პროპაგანდაა. სინამდვილეში საქართველოს აქვს ახალი ისრაელლადクセვის შესანიშნავი პერსპექტივა. და აი რატომ? ისრაელის ინტერესები საფრეთ კავკასიის მიმართ გამპიბობულია რამდენიმე ფაქტორით, კერძოდ ישראל ישראל זיהי תהלי პროבלמה אירניה რომელიც ישראלס מטריה אומבה ישראלס דיסטנציורת גזז סקטור שי פלסטינაში סוריהში לבאןში anu ישראלס גרשמו בדbare ქვეყნების משוופit 2021 წლის ארמלובה 13 დღי בני ომ ישdro 3000 זמתי רקטה אסרולס ישראלס אני ספסחוט ישראלמה צלבס מנצלזה אשנה ა პოზიციები აზერბაიჯანში და ყარაბახის ომის შემდეგ დამკვიდრდა აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. არაქსი შეובהში სამხედრო ბაზა აქვს ისრაელს. ა და შესაბამისად ეს ყველაფერი ირანის სასაფრთხო უსაფრთხოდან ახლოს ხდება. თან ვითარებაში, როგორც წაც ირანის აზერბაიჯანი 25 მილიონიანი ესეთი აზერბაიჯანელების დასახლებული ტერიტორია ფეთქებაც საშშიში. აა და ნუ ისრაელმა ეფექტურად უપાસა ხა ირანის დისტანციურ აგრესიას და ხურწინ გადაუტანა ბრძოლის ხაზი. ამ ვითარებაში რა თქმა უნდა აზერბაიჯანი יתხოვს უსაფრთხოების დამატებით ზონებს და სწორედ ამ ზონების ფარგლებში უნდა მოეწყოს ისრაელის მიერ აზერბაიჯანში საჰაერო თავდაცვის სისტემა, მაგრამ ტექნიკურად ეს შეუძლებელია საქართველოს გარშენ აზერბაიჯანში რომ მოეწყო საჰერო თავდაცვის სისტემა, აუცილებლად საქართველოსაც უნდა გააკეთონ ეს სისტემა. სწორედ აზერბაიჯანის დაცული ვერ იქნება მეტის სისტემა ტრაბზონამდე მოეწყობა, რაც თურქული ინტერესია და წარმოადგენს თურქული ინტერესს, რადგან თურქეთის საჰერო ფარი, გულსოფს ნატოს ფარს. ხოლო თურქეთს უნდა სუვერენული ფარის ქონა თავის ხელში. ა შესაბამისად რუსებისგან S-400-ებიც კი შეეძინა, მაგრამ ვერ მოიხмара და 2 მილიარდის რაკეტები ჯართად ექცა თელელიგიმისების გამო. გარდა ყველა ფისა, რაც ზევით აღნიშნა, ისრაელს საქართველოს შერჩეული ყავს, როგორც აი ეს შშა ცენტრალური штаბო მართვის ცენტრი, ანუ აზერბაიჯანში განლაგებული სამი ბაზა გასაგებია, ეს დისლოკაცია, მაგრამ штаბი თბილისში და საქართველოში იქნება და მართო აქედან განხორციელდება. штаბი სახერო დაცვა ჭირდება. ეს საქართველოს აქვს ისრაელის თავდაცვის სამშობლობის ინსტალირების შესანიშნავი შესაძლებლობა, რომელიც ეროვნულ ხელისუფლების უმბა გამოიყენოს და საქართველოს ხელისუფლების რომელიც ამ შანსს არ გამოიყენებს არ იქნება ერონული თარობა. თბილისი გარდა სან-პეड्रो მოართრის ცენტრის არ შეერჩეულია ფინანსურ ცენტრადაც და ამერიკულ ეブラული ზალსმებით საქართველოს რენოვაციასთვის გამოყ올ია 14 მილიარდი ამერიკული დოლარი. რომბერს დაიხარჯება საქართველოს ინფრასტრუქტურული განვითარებისათვის რაც გულისხმობს უპროფესიონალისა ანაკლი სპორტის გაშენებას და ექსპლუატაციაში გაშვებას. ისრაელი უკვე კარგახანია დაუთობს ბაქო ჯეიხანის ნავთობს ადან ინიღებს. ანუ აზერბაიჯანის გარშემოა უწოზთად კი იერარქში უცვლის აზერბაიჯანს და აპირებს შეურთეს ტრანსანატოლის გასადენსაც რაც ნიშნავს აზერბაიჯანული გაზის გამოყენებას ისრაელის მიერ 2050 წლებდე პერსპექტივით ეს პროექტი საქართველოს ტერიტორიის გავლით ხორციელდება და ამსადენის დაცვაც ისრაელის ინტერესებში შედის. ირანი უახლოვდება ბირთული იარაღის ფლობას, ისრაელი ემზადება პრევენციული დარტყმისთვის ირანზე, რათა არ დაუშვას ირანის მიერ ბირთული იარაღის ფლობა და ამ ეს უპირატესობა ეს არავის არ არის დასამალი და ეს სამი შესაძაურის პრესაში 10 წელება ამდაგვარი დარტყმა ინაძე გამოიწვის შესაბამის საფრთხეს აზერბაიჯანისთვის რომელიც უნდა დარეგულირდეს სწორედ საჰაერო დაცვის სისტემით ისრაელისთვის ძალიან კომფორტულია საქართველოსთან კოოპერაცია ბევრი მიმართულებით ამდაგვარი თანამშრომლობა ისე ნაკუფიერად წარიმართა ბოლო წლებში რომ საქართველოსი ისრაელი ხედავს თავის დუბლიკატ ქვეყანას академи განამდინარე ყველა შედეგით ამიტომაც სახელმწიფო განეხელება როგორც აი ეს კომანდ ცენტრი მეური მიმართულებით ეს არის სახელმწიფო მოწოდებულია მონაწილეობა მიიღოს გლობალურ აა საქმეანობაში რადგან აა პარტნიორებთან ამერიკის შეერთებულ შტატთან და ინგლისთან ნა იყოს შესაძამისობაში და ასრულდეს თავის აა უნიკალური როლს არ გვואר მსავლეთის საფრედ კავკასიისა და ცენტრალური აზიის პანრეგიონის ლიდერის ლიდერობის თვალსაზრისით, ხოლო საქართველო ამ პანრეგიონში არის საფრედ კავკასიისა და ცენტრალური აზიის ტრანსრეგიონის ცენტრალური ფინანსური და საკომუნიკაციო ჰაბი. ამ ჭრილში საქართველოს საერთო თავდაცვა აქტუალური ამოცანაა. აზერბაიჯანისა და საქართველოს წარმოდგენილი გეოстра strategic ტანდემს, შესაბამისად, ამ ორი ქვეყნის საერთო თავდაცვითი კოლгиის არსებობა გამპირობებულია არა მარტო ამ გარდაუვალი ტექნიკური საჭიროებებიდან გამომდინარე, არამედ შინაარსობრიクადაც. სახელმწიფოც მოწადინებულია მონაწილეობა მიიღოს გლობალურ პროცესებში, რათა შეინარჩუნოს საკმენი კონტაქტები სტრატეგიულ პარტნიორებთან, აი ტრილატერალთან, კერძოდ ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ისრაელთან და ინგლისთან, რათა გადაურჩეს ანტიტრილატერალის რუსეთი ჩინეთი ირანი ამ აგრესიაა რუსეთის სახით. საქართველოს საჰაერო თავდაცვის სისტემის ინსტალაცია შედის ამერიკის შეერთებული შტატებისა და ინგლისის ინტერესებში და წარმოადგენს შავზღვის აკვატორიაში استراتეგიული სამხედრო თანამშრომლობისთვის საჭირო ელემენტს. ყოველივე ეს არის საქართველოს სუვერენული მომავალი, რაც გაწელიયા დოქტრინაში საქართველოს ახალი ისრაელი. ამის რუსული ალტერნატივა არის ალტინფოს რუსულმანების გუნდის لوبიანკური ნარატივი, რაც არის საქართველოს წინაღმდეგ რუსეთის მიერ წარმოებული ჰიბრიდული ომი, რომელშიც მონაწილეობენ ქართველები, ეს რუსულმანები, გვაშინებენ თურქეთით და ამსაშეშროებისგან მხსნელად რუსეთს გვისახავენ. არადა რუსეთი არის პირდაპირი მფარველი საქართველოს სახელმწიფოსი რომელიც თილობს საქართველოს სოხეთის მმობარეობაში ჩააგდოს რაც არ გამოსდის ის გამოც გაუთავებელი ესეთქართ ხავილი და ჭიჭინი არის ქართველი რუსულმანების გამოყენებით ამიტომ საქართველოს მოსახლეობამ ა უნდა იცოდეს რომ საქართველოს მომავალი ა აქვს და ეს მომავალი არის ახალი ისრაელის გეოстра strategic დოქტრინის განხორციელება. როდესაც საქართველოს გადაიქცევა ეკონომიკურად და ტექნოლოგიურად დაწინაურებულ ქვეყნად, რომელიც ეფექტურად უмკლავდება მტერს და აღშელებს თავის სუვერენულ მომოველს. ამიტომ არავინ არ უნდა წამოეგოს ქართული რუსულმანების პრიმიტიულ ფეშ-ბეშნიკურ პროპაგანდას, რომელიც გამიზნულია საქართველოს მოსახლეობის დასათრგუნად. ქართული რუსულმანების მიერ მიღებული ისა 30 ვერცხლის ფასად და 50 ვერცხს იგივე ბედი ეწევა, რაც ზოგადად 30 ვერცხს ეწევა ხოლმე. ა ნუ დაqxავლდეს ა რომ ხთვის სასუფეველი დამაში შეშულა ა მას შეშე შებალი კარიფჭი ხთვის სასუფეულისა არის ჩვენი მიწიერი ამ ქვეყნიური სამშობლო და ეკლესია ამიტომაც მხურვალეთ უნდა გუყარდეს და სიცოცხლეს არ უნდა გიშურო მიშუროდეთ მათვის და bedniereა ის, ვისაც სამშობლოსთვის უძღერს გული. ალბათ საქართველოს პარლამენტმა უნდა მიიღოს კანონი ჰიბრიდული ომის შესახებ, რომლითაც ქართული რუსულმანების მონაწილეობა ჰიბრიდულ ომში რუსების მხარეს აიგზალება კანონით და ვერ განხორციელდება ეგრეთ წოდებული ალტერნატიული აზრის გამოვარნებით. რაც არის ზაკ्रोბა და მტრობა საქართველოსი ოკუპანტები რუსების სასარგებლოდ. ალტერ ალტერნატიული აზრის სტატუსი შესაძლებელია ლეგიტიმური იყოს, როდესაც ქუეყნის 20% არის ოკუპირებული და საუბრობ ოკუპაციის საფრთხეზე და საფრთხეებზე. როდესაც ოკუპანტის მხარეზე მოქმედებ საკუთარი სამშობლოს ძინა აბდეკ აა მაშინ ხალხს სამშობლოს მოღალატე აა და ცხადზე ცხადია და ვერ დაიмалება ეს ყველაფერი და ვერ გადაიფარება რაც არ უნდა რუსული لوبянკული უტიფრობით გამოირჩეოდნენ